საქართველოს 1921 წლის კონსტიტუციამ სრულიად გამიჯნა ეკლესია და სახელმწიფო. კონსტიტუციის შემქმნელები დარწმუნებულები იყვნენ, რომ მხოლოდ ასე შეიძლებოდა სახელმწიფო ყოფილიყო არა მარტო დამოუკიდებელი, არამედ თავისუფალი და თანასწორიც. ამ გამიჯვნამ ასევე სხვა რელიგიური ინსტიტუტებიც დაიცვა სახელმწიფოს გავლენისა და კონტროლისგან. სამწუხაროდ საბჭოთა კავშირის დროს რელიგიურმა ინსტიტუტებმა დაკარგეს დამოუკიდებლობა. საქართველოს დღევანდელი კონსტიტუციაც ოფიციალურად მიჯნავს ეკლესიას სახელმწიფოსგან, თუმცა აღიარებს იმ განსაკუთრებულ როლს, რასაც მართლმადიდებლური ეკლესია თამაშობს ქართულ საზოგადოებაში და ის ასევე იცავს ყველა ადამიანის უფლებას, ირწმუნოს ნებისმიერი რელიგია, რასაც აირჩევს, ან არც ერთი მათგანი. ეკლესიისა და სახელმწიფოს გამიჯვნის პრინციპი ასევე მნიშვნელოვანია სხვა ისეთ ქვეყნებშიც, სადაც ძალიან რელიგიური ადამიანები ცხოვრობენ. ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუცია ეკლესიისა და სახელმწიფოს მკაფიო გამიჯვნის ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ მაგალითს წარმოადგენს. 131 მილიონ ამერიკელზე მეტი აცხადებს, რომ რელიგია მნიშვნელოვან როლს თამაშობს მათ ცხოვრებაში. ამ ადამიანების 74% ამბობს, რომ ქრისტიანია, თუმცა ამერიკაში ასობით სხვა რელიგიის მიმდევარი ჯგუფი ცხოვრობს. ეკლესიისა და სახელმწიფოს გამიჯვნა უზრუნველყოფს, რომ პოლიტიკური ლიდერები არ ჩაერიონ ნებისმიერი რელიგიური ინსტიტუტის გადაწყვეტილებაში. ისინი არ ირჩევენ რელიგიურ ლიდერებს, არ აკონტროლებენ მათ ქონებას, ან ბეგრავენ მათ შემოსავალს. სამაგიეროდ, არც ერთი რელიგიური ინსტიტუტი ან მისი წარმომადგენელი არ სარგებლობს განსაკუთრებული პრივილეგიებით მთავრობის მხრიდან. ეს არ ნიშნავს, რომ კონკრეტული ლიდერები არ ითვალისწინებენ თავიანთ რელიგიას გადაწყვეტილების მიღების დროს. ბევრი ამერიკელი პოლიტიკოსი ღიად საუბრობს საკუთარი რელიგიური შეხედულებებისა და იმის შესახებ, თუ როგორ ზეგავლენას ახდენენ ეს შეხედულებები მათ გადაწყვეტილებებზე. ისტორიის მანძილზე ამერიკელებს ხშირად აურჩევიათ ლიდერები უმცირესობათა რელიგიური ჯგუფიდან, როგორიცაა მაგალითად პრეზიდენტები ჯონ კენედი და ჯო ბაიდენი, რომელიც ორივე კათოლიკეა, სენატორი ჯო ლიბერმანი, რომელიც ებრაელია და სენატორი ოლიმპია სნოუი, რომელიც ბერძნული მართლმადიდებლური ეკლესიის მიმდევარია. ბევრ ამერიკელს ურჩევნია მორწმუნე ადამიანს მისცეს ხმა, მაშინაც კი, როცა ის არ აღიარებს იგივე მრწამსს. სხვა დემოკრატიულ ქვეყნებს, როგორიცაა დიდი ბრიტანეთი, არ აქვთ ასეთი მკაფიო გამიჯვნა ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის. ინგლისის ეკლესია, რომელსაც ასევე ანგლიკანურ ეკლესიას უწოდებენ, არის დამკვიდრებული სახელმწიფო რელიგია. თუმცა დიდ ბრიტანეთში ასევე ძალიან მტკიცედ არის დაცული ყველა ადამიანის უფლება, აღიაროს ნებისმიერი რელიგია, მისი არჩევანის მიხედვით. დღესდღეობით ბრიტანელ ზრდასრულთა მხოლოდ 15% თვლის თავს ანგლიკანური რელიგიის მიმდევრად. დემოკრატიული მმართველობის პირობებში არის სივრცე და ბევრი გზა, რის მეშვეობითაც შესაძლებელია ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის ურთიერთობის რეგულირება. მაგრამ გამიჯვნის გარკვეული ხარისხი კრიტიკულად მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ დაცული იყოს ყველა ადამიანის უფლება, გაყვეს თავის მრწამსს და იმისთვის, რომ რელიგიური ინსტიტუტები და სახელმწიფო ორგანოები არ ჩაერიონ ერთმანეთის საქმეში.